შუადღემშვიდა ბის დღეს ორშაბათია 31 მარტი ახლა ერთად ვიწყებთ ახალ სამუშაო კვირას ამბობენ ორშაბათი მძიმე დღე არისო მაგრამ თუ ჩვენთან რა იქნებით 2 საათის განმავლობაში დარწმუნდებით რომ ეს არის მითი ნამდვილად ჩვენ შევეცდებით ალექსი და ნატო არიან ჩვენთან ერთად მოგესალმებით ჩვენ შევეცდებით მძიმე სამწინ თემებზე ვილაპარაკოთ მაქსიმალურად გასაგებად და შედარებით უფრო მარტივად და პოზიტიურადაც პოზიტიურად რა თქმა უნდა დღეს ალექსი არის ჩვენთან ერთად ეს კი იმას ნიშნავს რომ რა თქმა უნდა სამედიცინო თემაზე გვექნება საუბარი თუმცა მედიცინა არ იქნება ერთადერთი თემა რომლის ირგვლივაც ვიტრიალებთ ჩვენ ასევე ძალიან საინტერესო ერთგვარი წარმოდგენა და შოუც გვექნება ჩვენ სტუდიაში წინასწარ ვუთხრათ თუ არა მე მგონი ჯობია არ გავამხილოთ ეს მოულოდნელი სიურპრიზი დავუტოვოთ მაყურებელს რომ ეფექტი უფრო ისეთ თვალსაჩინო იყოს ხო მაშინ შეგვიძლია ვლაპარაკოთ არასთან დაკავშირებით იქნება ეს შოუ ეს შეგვიძლია კი ბატონო მაშინ ჩვენ მაყურებელს ისეც ვუთხრათ რომ 2 აპრილი მთელ მსოფლიოში არის აუტიზმის საერთაშორისო დღე ბუნებრივია ჩვენ გადაცემაც გვერდს არჩეული და ამ ფაქტს და გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ იმ კონცერტის საქველმოქმედო კონცერტის შესახებ რომელიც დაგეგმილია ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში მთავარი ალბათ ის არის რომ ეს არის საქველმოქმედო და ზუსტად რას მოხმართება თანხარმი და შემიშალოს შენს თქვი ზუსტად ჩემსული თანხმა მოხმართება აუტიზმის სპექტრის მქონე აშლებების ბავშვების სოციალური სერვისების გაუმჯობესებას, სამცხემო მსახურების გაუმჯობესებას და საერთოდ ზოგადად ჯანდაცვის გაუმჯობესებას. ალექს, შენ მეტნაკლებად ჩახედული ხარ, მაინც ექიმი ხარ, ბუნებრივი ამ სამედიცინო წრეში ტრიალებ და უფრო მეტად ალბათ მეტი ინფორმაცია გაქვს. რა მდგომარეობა ამ ხრივ თუნდაც სერვისები, სახელმწიფო დახმარება და ასე შემდეგ გაქვს ინფორმაცია? როგორც მე ვიცი, წელს არის პირველი წელი, როდესაც დაიწყება საპილოტო პროგრამა რომელიც გარკვეულწილად დაეხმარება ოჯახებს, რომლებსაც ყავთ ოჯახის წევრი, რომელსაც აქვს აუტისტური სპექტრის აშლილობა და ამ სიტუაციაში ამას მე მგონი ჯობია სტუმრთან ერთად ვიყოპარაკოთ. კი ბატონო. მაყურებელს შეგვიძლია ვუთხრათ, რომ საქველმოქმედო კონცერტის გარდა საქველმოქმედო აქციის ფარგლებში კიდევ სხვადასხვა ღონისძიებები იგეგმება, ასე რომ ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენ ამასთან დაკავშირებით მოგვიძებნათ. ანონსი ნახოთ. გადაცემა შემოგვიძლია დღევანდელ გადაცემაში და შემდეგ უკვე სტუმრთან ერთად დაუბრუნდები და განვაცხოთ თემა საქველმოქმედო კონცერტის შესახებ. დაგველოდით. საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც ქართული მუსიკის გამორჩეულ სახეებს გაერთიანებს. 2 აპრილს აუტიზმის საერთაშორისო დღეს საქართველო ამ და სხვა ღონისძიებებით უერთდება. მოუსმინეთ ქართულ შემსრულებლებს ჩვენს ეთერში. ვისაუბროთ ქველმოქმედების მნიშვნელობასა და მუსიკის ძალაზე. აუტიზმი, ტვინის განვითარების ნეირობიოლოგიური დარღვევის შედეგი და ქართული რეალობა. ვისაუბროთ გენეტიკურ წინასწარ განწყობაზე და იმ გარემო პირობებზე, რაც ამ მდგომარეობას იწვევს. კითხოთ ექიმებს, რამდენად მნიშვნელოვანია დროული დიაგნოსტიკა. ჯანდაცვის რა პროგრამები არსებობს და რომელია თერაპიის ყველაზე ეფექტური საშუალებები. ნახოთ, როგორ ჩაანაცვლა ბიგმაკი ხაჭაპურმა ვალუტის შეფასების პროცესში. როგორ უნდა დავაკვირდეთ ხაჭაპურის ინგრედიენტებზე ფასის ცვლილებას იმის გასაგებად, თუ რა ემართება ლარს. გიორგი ბაქრაძე რთულ ეკონომიკურ პროცესებს კულინარიის დახმარებით აგვიხსნის. მინი ლექცია გაცვლითი კურსის შესახებ, არა მხოლოდ გურმანთათვის. GDS შუადღის ეთერში აბსურდის, იუმორის, ალეგორიების და დიდი ლიტერატურის დრო დადგა. გოგონა, რომელიც თითოეულ მკითხველში დღემდე ცოცხლობს 150 წლის გახდა. გავიხსენოთ ელისის თავგადასავალი საოცრებათა სამყაროში. თარგმნელ გია გოკიელთან და მწერალ ზურაბ ქარუმიძესთან ერთად. შუადღის ჩაის რიტუალი ჩვენს ეთერში. რა სარგებლობა მოაქვს აქტიურ გართობას და როგორ შეიძლება ფრთები გამოვაბათ ქაღალდს. შევხვდეთ ქართველ პილოტებს, რომლებიც ქაღალდის თვითმფრინავების შეჯიბრში მონაწილეობდნენ. ერთად გავაფრინოთ თვითმფრინავები. ამასობაში სტუმრებით შემოგვიერთდნენ ნატალი კოკუთათელაძე მომღერალი, თათუნა ალადაშვილი პიანისტი, ლიზა ბაგრატიონი მომღერალი და თათია მელაშვილი კონცერტის ორგანიზატორი. სწორედ ის კონცერტია თავარი ჩვენი საუბრის მთავარი თემა და მაშინ საუბარი ქალბატონო თათია თქვენთან ერთად დავიწყოთ. ეს მე ვიცი რომ არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველი ხელოვანები ამ დღეს აღნიშნავენ, ასე ვთქვათ, საქართველოში. ასე არ არის პირველი შემთხვევა, შარშან პირველად დათუნას და ჩვენ ერთ საერთო მეგობარს ანიდალინეს გაუჩნდა ესეთი იდეა, რომ 2 აპრილს აუტიზმის შესახებ ცნობიერების ამაღლებს საერთაშორისო დღეს ჩაგვეტარებინა საქველმოქმედო კონცერტი და შემოსულით ახლა გადაგვერიცხა აუტიზმის ბავშვთა ცენტრისთვის, რომელიც საჭიროებდა გაფართოებას, ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და ასე შემდეგ. საინტერესო დეტალია, რომ მშობლების მიერ არის ორგანიზებული, ხო, ეს საღამო? მე დავიწყე ჩარშანეს პროექტი.
დიდი სიამოვნებით ჩაერთო ნატალიას და დათუნას ფონდი ახალგაზრდები ახალგაზრდებისთვის და რჩევისთვის მაშინ მიმართა ქალბატონ არნა ბერიძეს და ამ პატარმა პატარიდან უფრო დიდი მასშტაბი მიიღო და რუსთავისთანში ჩატარდა პირველად ეს კონცერტი. წელს კიდე უფრო გავზარდეთ მასშტაბები და ფილარმონიაში გეგმება ეს კონცერტი 2 აპრილს. მინდა დაგარწმუნოთ, რომ იქნება ძალიან კარგი და გემოვნებიანი მუსიკა, შემსრულებლები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ამის ერთ-ერთი მაჩვენებელია, ესე გარანტია. შემოსული თანხა, რა თქმა უნდა, კვლავ მოხმარდება კლინიკას და მის განვითარებას. ძალიან დაგვეხმარა. შარშანა წელსაც კულტურის სამინისტრო, წელს მერია ჩაერთო ამ ღონისძიებაში რუსთავი ორი იყო ჩვენ საინფორმაციო მხარდაჭერა შარშანაც და წელსაც სამშენებლო კომპანია ანაგი წელს დაგვეხმარა ახალგაზრდული ოლიმპიადის ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტი. ანუ რაღაცა მე როგორც ხვდები, ცოტა მასშტაბებს იძენს და უფრო მეტად ფართო მასშტაბებში ხდება და კონცერტი წელს აქ ლურჯი ფერით განათდება მაგალითად ფილარმონიის ფასადი, იმიტომ რომ ამ დღეს მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში ძალიან ცნობილი შენობები ნათდება ლურჯად. გარდა მუსიკალური ნომრების, ამა ვიცი რომ კონცერტის პარალელურად იგეგმება ფილმის მოკლემეტრაჟიანი ფილმის პრეზენტაცია, ასევე გამოფენა. თუ შეიძლება ამაზე ცოტა მოგვიანებით, მანამდე კონცერტის მონაწილეებს მინდა ვკითხო. ალბათ როდესაც მონაწილეობ კონცერტში და ამ კონცერტს აქვს ასეთი მნიშვნელოვანი ანიშნულებად არის საქველმოქმედო და იცი რომ ბილეთებიდან შემოსული თანხა ასეთ კარგ სარქმეს ხმარდება, რაღაცა სხვა განწყობაა, ხო, სხვა პასუხისგებლობა შეიძლება ითქვას. რა მნიშვნელობა აქვს რეალურად ქველმოქმედებას როგორც მომხარისთვის? სამწუხაროდ დღეს ჩვენ საზოგადოებას ძალიან ხშირად ჭირდება შეხსენება იმის შესახებ, რომ არიან განსხვავებული ადამიანები, ხშირ შემთხვევაში ჩვენზე უკეთესნი, მაგრამ ჩვენ რაღაცა ვერ ვისწავლეთ მათთან ერთად აი ამ საზოგადოების ერთად შექმნა და ერთად სვლა უკეთესი მომავლისკენ. სამწუხაროდ დღეს მე ვთვლი, რომ ამ ბავშვებზე მეტად დახმარება ჭირდება საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ვერ ხვდება მათ მნიშვნელობას ჩვენ საზოგადოებაში. აქედან გამომდინარე, ჩვენი მოვალეობა სწორად აღნიშნეთ, აქ არ არის სიმღერა და კონცერტი მთავარი მისია. მე ვთვლი, რომ აი ამ ქალბატონების მთავარი მისია და ძალიან სწორი მესიჯი არის ის, რომ გავაგებინოთ ადამიანებს, რომ მათ ბევრად უფრო მეტი შეუძლიათ ხანდახან ჩვენთვის გაკეთება, ამ სიკეთის დანახება და აი ამ რაღაც საოცარი კრეატიული ნიჭის გამოყენება ვიდრე ჩვენ. და ვთვლი, რომ ჩვენ რომ სწორად ვიყოთ მომზადებული ამ ბავშვების, ამ ადამიანების მისაღებად, ალბათ ისეთი აგრესიული არ იქნებოდა ჩვენი საზოგადოება, რომელიც არის დღეს. ალბათ ინფორმაცია უნდა გქონდეს, ხო? მე ინფორმაციის ნაკლებობაც არის. ჩვენ ესეც საზოგადოებაში გავიზარდეთ, ჩვენ ბავშვობაში ის ყველა სხვაებული ბავშვი იჯდა სახლში. სტიგმა იყო ერთგვარად. და აღარ რაღაცნაირი ის იყო. იზოლირებულები. იზოლირებულები იყვნენ, ამიტომ ჩვენც არ ვიყავით ამ ადამიანებთან ურთიერთობას მიჩვეული და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს დადგა ის დრო, როდესაც ჩვენ ვხვდებით, რომ ისინი არიან აბსოლუტურად სრულყოფი, სრულუფლებიანი წევრი ჩვენი საზოგადოების და კიდევ ერთხელ ერთხელ აღნიშნავ, ხშირად ბევრად ჩვენზე უკეთესნი. აქედან გამომდინარე, ჩვენი ძალიან დიდი, მე მაგალითად, როდესაც დამირეკეს და მითხეს მიიღებ თუ არა მონაწილეობა, მადლობა გადაუხადე, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ საქმეში ვიღაცა ვჭირდები, რომ ამ სიტუაციაში რომ ჩავერთეთ, ახლა უფრო მეტი ინფორმაცია რომ მივაწოდოთ მაყურებლებს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, თქვენგან იქნებოდა ძალიან საინტერესო, აი ნატალიას კითხოთ, თქვენ რა იცით აუტიზმზე? ხო, ანუ რა იცოდით და ანუ რატო იღებთ ამ კონცერტში მონაწილეობას, თქვა აი უფრო მეტად რომ განმარტოთ მაყურებლებს, რა იცით აუტიზმზე და აუტიზმის საჭიროებებზე? დამითმობ სიტყვას. პირველ რიგში მეც მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ რაღაცა შეიძლება ეს არაფერს დიდს არ ნიშნავს, მაგრამ აი ეს ყოველი პატარა ინფორმაცია, რომელიც შეიძლება რომ ჩვენ საზოგადოებას მივაწოდოთ ამ სფეროს გარშემო, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისევე როგორც ჩემთვის, იმიტომ რომ შარშან სიმართლე რომ გითხრათ, მანამდე არასოდეს შეხება არ მქონია არც ჩემს საახლობლოში, ანუ საერთოდ აი ამ თემასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ მქონდა, უბრალოდ არასწორი ინფორმაცია მქონდა და ვიცოდი რომ აუტიზმი არის რაღაცა ისეთი ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც არის არასწორი ინფორმაცია. შემდეგ როდესაც განსაზღვრავს ალბათ რომ საზოგადოებაში ამ ბავშვების მართლა მასაც აუტიზმის სპექტრის აშლობები აქვს. ზუსტად ამიტომაა რომ ჩვენ
გვინდა საზოგადოებას ველაპარაკოთ ამ თემაზე და ველაპარაკოთ იმაზე, რომ ყველა ადამიანი თანასწორია. ინფორმაცია არის როგორ არის ნატალიკო, თქვათ იყო ერთი წლის წინ რომ აქტიურებულია, ნუ არ შეიძლება, იმიტომ რომ მე ჩავერთე ამაში უფრო, მაგრამ მე მგონი რომ ეს ბევრად უფრო საშენდო კონცერტმა თავის შედეგი გამოიღო სხვათა შორის ახლა. რომ მე ნატალიკოსგან გასხვებით გმაქვს შეხება ჩემს მეგობარს, ხო, ჩემს მეგობარს ყავს აუტიზმით ბავშვი და ყველაზე საყვარელი ადამიანი, ვისაც კი ვინმეს ვიცნობ სოფლიოში და ესეთ შემთხვევა გქონდა, აი ჩვენ მე თვითონ შევეხე, რამაც ისე აღმაშფოთა, რომ ალბათ არასდროს ეს არ დამავიწყებდა, რომ ეს ბავშვი ჩვეულებრივ სკოლაში მიიყვანეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად საღი და საოცარი ბავშვია. ცოტა ხანში მშობლები მივიდნენ დირექტორთან, მისი თანაკლასელების და უთხრეს, რომ მათ არ უნდათ, რომ მათი შვილები ამ ბავშვთან ერთად სწავლობდნენ. ეს არის ისეთი რამ, რაც ალბათ არასდროს სამწუხაროდ არის ცნობილი, ამაზე რომ ვიამეცკა. ძალიან კარგია, რომ ეს კონცერტი ტარდება დღეს, ეს ზუსტად ინფორმაციის მიწოდებას და ხილვადობის გასაგებია. რა ადამიანებს რომ პირიქით, ისინი უნდა იყვნენ მადლიერები, რომ აქვთ შესაძლებლობა მათ შვილებს, რომ ბავშვობიდანვე მიხვდნენ რა არის ეს, რომ გვერდში დაუდგნენ, რომ დაეხმარონ, რომ აი ეს რაღაცა თანაგრძნობის, მეგობრობის, ურთიერთობის შეგრძნება ბავშვობიდანვე ქონდეთ, იმიტომ რომ მე მაქვს ამის მე ცით ისეთ შეძრძული ვიყავი. ამის მე მე მოვიპოვე რაღაც ინფორმაცია, სადაც აი თქვა საზღვარგარეთ ამერიკაში, ევროპაში ძალიან ძვირადღირებულ კერძო სკოლებში სწორედ აი ესეთი შეძლებული ოჯახის მშობლები უხთიან ფულს, რომ მათ შვილებთან ერთად ისწავლონ აუტიზმი დაავადებულმა ბავშვებმა, დაუნის სინდრომით ბავშვებმა, რომ აი ეს მოხდეს ბავშვებიდან, ხო, მათი შვილები უკეთესნი გახდნენ, რომ მე ისინი ხვდებია, რომ მათ ესეთი ცით უპრობლემო ცხოვრება აქვთ მათ შვილებს, რომ უნდათ რომ თავიდანვე შეეჩვიონ, რომ არიან კიდე სხვა ტიპის ადამიანები ამ სოციუმში, რომელსაც გვერდში უნდა დაუდგე, მიეხმარო, რაღაცა გაატარო, რომ თან მრავალფეროვანია და თან რომ მათი შვილები მიხვდნენ, რომ უნდა თანაგრძნობა, უნდა მეგობრობა, უნდა დახმარება ადამიანებს იმისათვის, რომ ისინი ჯამთერდნი ფსიქიკის გაიზარდნენ. და თუნდაც რომ ვკითხოთ, თუ შეიძლება, აი როგორც ვიცით, ჩარშანდელი კონცერტის იდეა გაჩნდა თქვენგან და რამგანა პირობა, როდის მოხდა თქვენთვის ამ სეგმენტში შეხება ამ თემის დაინტერესება? ასე რომ გამოიწვია თქვენს რამე კონკრეტული მაგალითი ქონდათ თუ შეიძლება? მე დამიხარია, რომ შარშენ შედგა ჩვენი საერთო თანამშრომლობა ნატალიასთან ერთად და ცენტრის მშობლებთან ერთად, ძალიან კარგად ჩაერა საღამომ. მე მგონია, რომ სწორედ ამ საღამომ ძალიან დიდი შედეგი გამოიღო და თუნდაც ის ფაქტი, რომ წელს უკვე კიდე უფრო მასშტაბური სახე მიიღო, სწორედ იმ შარშანდელი კონცერტის ამსახურებაც არის. ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც ნატალიასთან ერთად წამოვიწყეთ უკვე 4 წლის წინ, ახალგაზრდები ახალგაზრდებისთვის, სწორედ აი ამ იდეოლოგიაზე არის დამყარებული, რომ ახალგაზრდა არტისტები ეხმარებიან ახალგაზრდა ბავშვებს, რომლებსაც სჭირდებათ გვერდში დგომა. ნაწილობრივ საგანმანათლებლოც არის ეს ორგანიზაციის იდეოლოგია, რომ ახალგაზრდებს მივაწოდოთ მაქსიმალურად ინფორმაცია, თუნდაც იმ ჟესტით, რომ ახალგაზრდას შეუძლია ახალგაზრდას დაეხმაროს, ეს უკვე მე მგონი ძალიან დიდი მაგალითია. ძალიან კარგი მაგალითია. ახლა უკან რომ დავაბრუნდით ქალთან თათიას, ამდენაც ორგანიზატორია ამ კონცერტის, როგორც ჩვენ ვიცით, იგეგმება კიდევ ბევრი აქტივობა არა მარტო კონცერტის სახით. დღეს რაც ფილარმონიის გარშემო იქნება, ასე დღეს არა, ორა პირს უკაცრავად. ესე იგი, გარდა კონცერტისა, როგორც გითხარით, ფილარმონიის შენობა კონცერტის საღამოს განათდება ლურჯად. ამ აქციით საქართველოს შეუერთდება იმ საერთაშორისო აქციას, როდესაც ყველა ქვეყანაში ეს რომელიმე შენობა ნათდება ლურჯად. ჟურნალმა ეგო მარტისთვის გამოშვება პრაქტიკულად ფლიანთ მოგვიწყნა ჩვენ და საშა პრეშვინის მიერ გადაღებული ფოტოსესია ბავშვების, ასევე ინტერვიუები იქნება ამ ჟურნალში განთავსებული. ასევე მხატვრობთა ჯგუფი იყო მოსული კლინიკაში, რომელმაც ბავშვებთან ერთად შეასრულა რაღაც ნახატები და ამ ნახატების გამოფენაც იქნება კონცერტის დღეს ფილარმონიის საკონცერტო დარბაზის ფოიეში. ასევე გამომცემლობა არტანუჩს აქვს წიგნი, ეს პირადი ისტორიები კრებული, რომლების პრეზენტაციაც იქნება ასევე იმ დღეს, და ფილმი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოკლემეტრაჟიანი 8 წუთიანი ფილმი არის, რომელშიც გადაღებული არიან ამ კლინიკის ბავშვები, მათი მშობლები, მათი ემოციები, ძალიან საინტერესო გამოვიდა და ამ ფილმის პრეზენტაცია ასევე იქნება კონცერტის მიმდინარეობისას. თუმცა ალბათ დამეთანხმებით, რომ მხოლოდ ერთი დღე წელიწადში 2 აპრილი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ სწორი ინფორმაცია მივიღოთ, რაღაცა გავაცნობიეროთ და დაგვიფიქრდეთ
ხარჯებით და ასე შემდეგ. რაღაცა პერმანენტული ხასიათი უნდა კონდეს, უნდა ხდებოდეს სულ შეხსენება, როგორ ფიქრობ ლიზა? აუცილებლად, იმიტომ რომ სამწუხაროდ როგორც ნუ თათი ალბათ ამას კიდევ უფრო ხშირად ეხება ვიდრე მე, ჩვენ ხვდებით რომ ჩვენი საზოგადოება არ არის მაინც მზად იმისათვის, რომ ამ ბავშვებმა ჩვეულებრივ გარემოში იცხოვრონ და მათ ეს ბევრად უფრო მეტად ჭირდებათ ვიდრე ჩვენ, იმიტომ რომ სწორედ ჩვენგან არის, ჩვენ ვართ მთავარი მათი მამოძრავებელი. ჩვენ თუ სწორად მოვიქცევით, ეს ადამიანები აბსოლუტურად სრულყოფილად წარმოაჩენენ თავის თავს, თავის სიკეთეს, თავის შემოქმედებით უნარს, იმიტომ რომ ყველას მოგვეხსენება, რომ მათ შესაძლებლობები აქვთ რაღაცა საოცარი და ძალიან ნიჭიერი ადამიანები არიან და ძალიან მოსიყვარულე. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ვანახებთ მათ ამ სიყვარულს და სითბოს, აუცილებლად ისინი მაქსიმუმს დაგვიბრუნებენ უკან და კიდევ ერთხელ ვამბობ, იმისათვის რომ ჩვენი შვილები, იმისათვის რომ ჩვენი საზოგადოება იყოს ბევრად უფრო კეთილი, გახსნილი, იმისათვის, ამისათვის აუცილებელია რომ აი ეს ადამიანები იყვნენ ინტეგრირებული ჩვენ სოციუმში და მაქსიმალურად ურთიერთობდნენ ჩვენთან, იმისათვის რომ ჩვენ სიყვარული ვისწავლოთ მათგან და მათ რაღაცა ჩვენგან ჩვეულებრივი თეთრს დაბრუნდები, ისევე რამდენჯერ მეახსენა ლურჯი ფერი. ჩემც ლურჯი ფერი უფრო იმედთან დაკავშირებული ფერია, იმედის განცდას მატებს და ჩვენ ვიცით რომ აუტიზმის დღეს ლურჯად ნათება იმის გამო ეს ამ დაავადების ფერად ითვლება. უფრო ზუსტი სიმბოლო აუტიზმისთვის არის ეს მოზაიკა. მოზაიკა. და მოზაიკა ზუსტად აჩვენებს იმ მრავალფეროვნებას, მრავალ სხვადასხვა ნიჩს ამ ადამიანებსაც, რომელიც მათ ახასიათებს და ამის ერთობლიობას. იმიტომ რომ როგორც ლიზამ აღნიშნა, ამ ბავშვების ადამიანების თითქმის 40%-ზე მეც უნიკალური უნარები ახასიათებს. და მე კიდეც თქვი ერთ-ერთ გადაცემაში, რომ დაეხმარეთ ამ ბავშვებს დღეს, იმიტომ რომ ჩვენი ერთ დღეს რომელიმე მათგანი შეიძლება დაეხმაროს მთლიან საზოგადოებას. იმდენად უნიკალური უნარების პატრონი არის ზოგიერთი მათგანი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შარშანმა კონცერტმა დიდი ბიძგი მისცა. ბიძგი მისცა ილიას უნივერსიტეტს, რომელიც სულ გვეხმარებოდა და კიდევ უფრო მეტი სურვილი გაუჩნდა, რომ დაგვეხმარებოდა, იმიტომ რომ მშობლების აქტივობა დაინახა და ის პატარა ორი ოთახი, საიდანაც დავიწყეთ, ეხლა დიდი 600 კვადრატიანი ფართის კლინიკა არის, ძალიან თანამედროვე თახჭურვილი. და ახმარა ვფიქრობ ხელისუფლებასაც იმხრივ რომ პირველად იწყება წელსაპილოტო პროგრამა აუტიზმის თერაპიის დაფინანსების, რაც ძალიან დიდი შეღავათი იქნება მშობლების, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირად ღირებული სერვისია ძალიან. თერაპიის უმრავლესობა სამ შესაძლებლობა არ აქვს. კითხვა მაქვს თქვენთან და ყველასთან. რაღაც მომენტში ადამიანებს შეიძლება ქონდეთ ხოლმე არასწორი წარმოდგენა ბავშვზე, რომელსაც აუტიზმის სპექტრის აშლილობა აქვს. ამ სიტუაციაში ყველა სხვა ხომ წარმოადგენენ, რომ ეს ბავშვები, ვთქვათ, ვერ აღწევენ წარმატებებს, მაგრამ ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი შეიძლება მოიყვანოთ ამის, როდესაც ადამიანებს, რომელსაც ჰქონდათ გარკვეული აუტიზმის სპექტრის აშლილობის ნიშნები, რომელსაც ძალიან დიდი მიღწევები შექმნეს. ეს მსოფლიო ვარსკვლავი ისინი, რომელიც სწორედ დღეს ხარ. ალბერტ აინშტაინი რო ავიღოთ, მისი ცხოვრების რაღაც პირველი წლებიდან გამომდინარე შეიძლება. დღეს ერთ-ერთი წარმომადგენელი ფეერვერკს მოაწყობდით საკუთრივ თვითონ იმ ცენტრში თაიმ ფილმში ვინც მოვა კონცერტზე ეხილავს არის ამგად ბავშვები გადაღებულები, რომლებმაც პირდაპირ სამენაზე დაიწყეს ლაპარაკი, არ ლაპარაკობდა 6 წლამდე საერთოდ, 7 წლამდე და სამენაზე ისე რომ არ იცოდა მშობელმა, არ იცოდა თერაპევტმა და ჩვენ ერთ დღეს ადგა და მოყვა კონკია ინგლისურად, იმიტომ რომ უყურა მულტფილმს ამ და დაიმახსოვრე აი და დაიმახსოვრა. ამიტომ ინფორმაცია რომ მივაწერეთ, ბილეთები სად შეიძლება შევიძინოთ? ბილეთები იყიდება ფილარმონის საკონცერტო დარბაზის სალაროებში და ასევე ბილეთები ჯიზე და იჭკართ. მე მგონი სანამ ჩვენი თქვენ დაირაზმები და წახალთ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში 2 აპრილს, მანამდე ნატალიკას შევძლია ერთი სიმღერა შეესრულოს ჩვენ სტუდიაში ჩვენი თანამაყურებლისთვის. თხოვთ, ბეჭდები. არც ერთ სიტყვა. აბა გისმენთ. თბილისის ღამეს შემოგახვედი სახეზე ჩადრად, რომ ჩემისევდის ნაზი მშვენება, ჩემს მეც არავის არ დაენახა, რომ არ ამღადე შენ შემოცილე და მე გიცქერდე ალებში მარტო, რომ ჩემი სევდის მთელი სინაზე.
და მეგიცხერდე თვალებში მარტო რომ ჩემისევდეს თელი სინაზე ჩემს იმღერაში გადმოვიხადო ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს კი შევახსენებ რომ ასეთი და კიდევ ბევრი არაჩვეულებრივი ნომრის მოსმენის საშუალება ექნება თუ კი მიბრძანდებით 2 აპრილს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ჩვენ სტუმრებს მადლობას უხდით მიბრძანებისთვის ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს მეორე ბლოკში რეკლამის შემდეგ მედიკოსებთან და ქცევით თერაპევტებთან ვისაუბრებთ უფრო კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით დაგველოდეთ დიდი მადლობა აწევოდებით